ერთ-ერთი პატარა ქალაქის საავადმყოფოში მოხუცი ქალბატონი მიიყვანეს. შვილები არ ყავდა, არ შვილიშვილები, ამიტომ მისი ამბის მომკითხავი არავინ იყო. ის ხშირად იძახებდა სასწრაფო დახმარებას, დღეში ორჯერ მაინც, ამიტომ გადაწყვიტეს საავადმყოფოში გადმოეყვანათ. უცნაური ამბები პირველივე დღესვე დაიწყო. მოხუცი კედლებს უყურებდა და ოთახში მარტო დარჩენა ეშინოდა. ქალბატონი საერთო პალატაში დააწვინეს, მაგრამ სხვა პაციენტებს მოსვენებას არ აძლევდა. ხშირად იძახებდა ექიმს და ეუბნებოდა, რომ პალატაში ვიღაც უცხო იმყოფებოდა, რომ ვიღაცას მისი მოტაცება უნდოდა. რას ლაპარაკობთ, ქალბატონო? ვინ შეიძლება აქ იყოს? კუთხეში, ის კუთხეში დგას. მოცახცახე ხელით პალატის კუთხისკენ ანიშნებდა. როცა მე და იმ მიმართულებით გაიხედავდა, საითაც მოხუცი ანიშნებდა, რა თქმა უნდა ვერაფერს ხედავდა. ერთ-ერთ საღამოს ის მოხუცს ამზადებდა დასაძინებლად. დამამშვიდებელი მისცა და ოთახის კარი მიიხურა. იმ ღამესვე მოხუცი ქალბატონის სულის შემძვრელი ყვირილი გაისმა. ექთანი პალატაში შევარდა, მაგრამ შუქის ანთება გადაიფიქრა. არ უნდოდა სხვა პაციენტები ბოლომდე გამოეფხისლებინა, მათ ხომ ისედაც არ გაუმართლათ. მოხუცი საძოლზე იჯდა და შიშისგან ცახცახებდა. აქეთ-იქით შეშინებული იყურებოდა. ზოგჯერ ცოტა ხნით მიაშტერდებოდა ხოლმე იმ კუთხეს, საითაც თავიდანვე ანიშნებდა. ის ისევ აქ იყო. მან მომაკითხა, გთხოვ არ მისცე უფლება წამიყვანოს. ისევ ამაზე საუბრობთ, ქალბატონო. ის აქ არის, ხამით მგუდავს, მაგრამ როცა თქვენ მოდიხართ, კუთხეში იმალება. არა, ქალბატონო, აქ არავინ არ არის, არავინ წაგიყვანთ, ნუ გეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება. ამ შემთხვევის შემდეგ ექთანმა სერიოზულად დაიწყო ფიქრი ქალბატონის ფსიქიატრიულში გადაყვანაზე. აშკარა იყო, რომ პაციენტს ფსიქიკის პრობლემები ჰქონდა. მეორე დილით პრობლემური პაციენტი გარდაცვლილი აღმოაჩინეს. დასკვნაში კი ეწერა, რომ ის სიბირით გარდაიცვალა, მაგრამ წარმოდგენაც კი მიჭირს, როგორი ღამის გადატანა მოუწია საწყალ მოხუცს. ეს ისტორია ჩემმა მეგობარმა მიამბო. ის გამოცდილი ფსიქოლოგია. მასთან კონსულტაციაზე ახალგაზრდა ბიჭი მივიდა. მას საკმაოდ დაღლილი სახე ჰქონდა, თვალის გუგები კი ჩაშავებოდა. გამარჯობათ, რა გაწუხებთ? თვალებზე რა გჭირთ? დამეხმარეთ, ექიმო, ვერ ვიძინებ, უკვე 2 დღე არ მიძინია. და რატომ? ერთი შეხედვით ჯანმრთელი ახალგაზრდა ხართ, უბრალოდ სახეზე გეტყობათ, რომ უცინარი ხართ. ყოველ ჯერზე, როცა დაძინებას ვცდილობ, ის მოდის. რა? უკაცრავად ვინ მოდის? ახალგაზრდა მამაკაცმა უამბო, რომ ყოველ ჯერზე, როცა ის დასაძინებლად წვება და თვალებს ხუჭავს, ოთახში შავი, სუსტი საზარელი არსება ჩნდება. ურჩხული მას 3 წითელი თვალით უყურებს, ხოლო როგორც კი ბიჭი თვალებს ხუჭავს, ესმის, როგორ უახლოვდება ის. არაფერი შველის, შუქის ანთებაც კი, დაძინებისაც კი ეშინია, ამიტომ დღეში 20 ჭიქა ყავას სვამს. ისი ძალიან მეშინია, არ ვიცი რა გავაკეთო. ექიმი ესაუბრა, დამამშვიდებელიც გამოუწერა. ახალგაზრდა კი სულ ამტკიცებდა, რომ ის წამლს არ მიიღებდა, ეს არაფერში დაეხმარებოდა. რამდენიმე დღეში ის ისევ ესტუმრა ჩემს მეგობარს. ამჯერად უკვე საშინლად გამოიყურებოდა. წითელი თვალები, ჩაშავებული გუგები, შეშლილი სახე. ექიმო, არაფერი მშველის, რა მჭირს, უკვე აღარ შემიძლია, გავგიჟდები. ჩემი მეგობარი შეეცადა აეხსნა, რომ ეს მხოლოდ მისი ფანტაზიის ნაყოფი იყო და აუცილებლად უნდა გამოიცინოს, თორემ ეს ყველაფერი ძალიან ცუდად დამთავრდება. მან დაჟინებით მოითხოვა, რომ წამალი მიეღო და სავიზიტო ფარათიც მისცა, რათა ხვალ აუცილებლად დაერეკა.
და მართლაც ახალგაზრდამ დაურეკა მეორე დღეს, მაგრამ თითქოს რაღაც უცნაური ხმა ჰქონდა. ექიმო, ყველაფერი კარგად არის, ცოტა წავუძინე კიდეც, ახლა აღარ მისმის მისი ხმა, ვეღარ ვხედავ, მე საერთოდ ვეღარაფერს ვეღარ ვხედავ. ეშმაკსაც წაუღია ეს თვალები. დენის კბილი უკვე მეორე დღე აწუხებდა, ამიტომ დანტესთან მისვლა გადაწყვიტა. თანაც მის სახლთან ახლოს ახალი კლინიკა გაიხსნა, იქ ხალხი ოჯახებით დადიოდა. კაბინეტთან ბევრი ხალხი დახვდა, ყველა თავის რიგს ელოდებოდა. ბიჭუნას ხელები უკან გალებდა. კაბინეტიდან კოკონას კივილის ხმა გაისმა. ალბათ პირველადაა სტომატოლოგთან, თქვა ქალბატონმა, რომელიც დენის გვერდით იჯდა. დენის პასუხი არ გაუწია. ცოტა ოდენი ხნის შემდეგ სიჩუმემ დაისადგურა. დაახლოებით 20 წუთში კაბინეტის კარი გაიღო და კოკონა გამოვიდა. მას კმაყოფილი სახე და ძალიან უცნაური თვალები ჰქონდა. აი უკვე კმაყოფილი გამოვიდა, ჩაილაპარაკა ქალბატონმა. შემდეგი რიგს ნუაკავებთ, ცივი ხმით დაიძახა მოლარემ, დენი კაბინეტში შევიდა. ოთახის კუთხეში დანტისტი ხელებს იბანდა. დაბრძანდით, დენის კამზე დაჯდა. კითხეს რა აწუხებდა და ნემსი გაუკეთეს. წუთიც არ გასულა, რომ მთელი სხეული მოუთუნდა. ხელებს და ფეხებს საერთოდ ვეღარ გრძნობდა. ესე არასდროს მოსვლია ჩვეულებრივი გამაყუჩებლის გაკეთების შემდეგ. დანტისტი მიუახლოვდა. ახლა კი ცოტათი გეტკინება. სტომატოლოგმა ნახავი მოიხსნა და ბიჭუნას შიშისგან ელდაეცა. ეს რა არის? თუ დაეცინა და ყველაფერი ეჩვენება. დენიმ წამოდგომას სცადა, მაგრამ ნემსის შემდეგ სხეული არ ემორჩილებოდა. მხოლოდ ხმამაღლა ყვირილიღა შეეძლო. ამ დროს დანტისტმა მისი ხელსაწყო აამუშავა, რომელმაც გადაფარა დენის ყვირილი. ბიჭუნას მხოლოდ ის ხადარჩენოდა, ეპულებინა რას აკეთებდა უცნობი. ცოტა ხანში ის კაბინეტიდან გამოვიდა. აი, შენ კიდე გეშინო და მე კი გეუბნებოდი, რომ ეს კარგი კლინიკაა. კი, საუკეთესო, ჩემებს გავუწევ რეკომენდაციას. ვაუ, ეს რა ძველი შენობაა. ხო, ეს ის არის, ის ფსიქიატრიული რის შესახებაც კი ამბობდი. რა ცუდია, ვიდეო კამერა რომ არ წამოვიღე. არა უშავს, აქ კიდევ დავბრუნდებით, ჯერ უბრალოდ ვნახოთ, დავათვალიეროთ აქაურობა. იძახიან, რომ 40-იან წლებამდე მუშაობდა, შემდეგ კი რატომღაც დაიკეტა. ვიცი, კითხულობდი. ეს ერთ-ერთი ყველაზე საშინელი ადგილი იყო დედამიწის ზურგზე, ვინც აქ ოდესმე მოხვედრილა უკან ვეღარასდროს გამოსულა. ეს რაღაცა, შეხედე, პაციენტების პირადი საქმეები. ხო, აბა, შეიძლება შენიც იპოვო. რა საშინელებაა, შეხედე, აქ ფოტოებიც კია. ფოტოები შავ-თეთრია, მაგრამ ხალხი თითქოს ჩვენი დროიდან არიან. აჰა, აი საშიში ისტორია შენი არხისთვის. მოდი, ეს კარი გავახოთ. მერე დაათვალიერე. რასუნია, როგორც ძველ საავადმყოფოში. ეს ხომ ძველი საავადმყოფოა, უბრალოდ ყველაფერი ისე გამოიყურება, თითქოს აქ კიდევ მუშაობს ხალხი. იქნებ აქ არავინ შემოსულა და მაგიტო შეინახა ყველაფერი ესე კარგად. ეს რა ჯანდაბაა? რატომ არ ხართ პალატაში? რა? ვერ გავიგე.
რატომ არ ხართ პალატაში? ეი, თქვენ გეკითხებით, რატომ დადიან პაციენტები ჩემს ავადმყოფოში ისე თითქოს საკუთარ სახლში იყვნენ? დააკავეთახლავე. გვეღადავებით, რას ლაპარაკობთ? ეი, რას აკეთებთ? ჩვენ გიჟები არ ვართ. ჩვენ აქ ვართ, რათა სიუჟეტი გადავიღოთ ამ მიტოვებულ ჰოსპიტალზე. გაიგონე? მიტოვებული ჰოსპიტალიო. ხო, ეს სულელები სულ გაგიჯდნენ. საავადმყოფო 5 წელიც არაა გახსნილია და ესენი კიდევ მიტოვებულს ეძახიან. ისინი იმათა უნდა ჩასვან. აი, მომავლიდან რომ არიან 21 საუკუნიდან გამონახავენ საერთო ენას. აგვიშვით, არაფერი დაგვიშავებია. კარგია, რომ ვერაფრის გაკეთება ვერ მოასწარით. თქვენნაირების ადგილი არ არის ხალხის გვერდით. აი მოვედით, კარგი ვიდეო გამოვა, მაგარი საავადმყოფოა. აი აქაური გიჟების ფოტოები სასარლად გამოიყურებიან. ეი, წავედით, აქ რაღაც კარი ვიპოვე. ახალგაზრდა საავადმყოფოში გადაიყვანეს, საკმაოდ მძიმე მდგომარეობაში. ექიმები იბრძოდნენ მის გადასარჩენად, მაგრამ ბედმა უნდღუნა. თარება ღვედის გარეშე, ეს იყო მიზეზი ამობედულებისა. მას მრავალი დაზიანება ჰქონდა. სასწაულები არ ხდება. რა შანსები აქვს? 50-50-ია. მდგომარეობა ძალიან მძიმეა. მან თვალი გაახილა. ირგვლივ ვერავინ დაინახა. მხოლოდ ღია ფანჯარა და ჩიტების ჭიკჭიკი საავადმყოფოს ეზოში. იქთან სადა მეუღლეს დაუძახა, მაგრამ პასუხი არავინ გასცა. საწოლიდან მისდა გასაოცრად ძალიან მარტივად წამოდგა და შეეცადა ვინმესთვის ხმა მიეწვდინა, მაგრამ არავინ პასუხობდა. ის ვერ იჯერებდა, რატომ არავინ არ არის, საწავიდა ყველა. მან კარი გააღო და სიცივე იგრძნო. აქ ყველაფერი სხვანაირად გამოიყურებოდა. დერეფანი ჩაბნელებული იყო და სამარისებული სიჩუმე იდგა ირგვლივ. მან გზა გააგრძელა, ისევ არაფრის ხმა არ ისმოდა. მისი ფეხები თითქოს თავისით მიდიოდნენ, ვერ ხვდებოდა რა ხდებოდა და სად მიდიოდა, მაგრამ გზას აგრძელებდა. მარცხნივ შეუხვია და წინ დიდი ალუმინის კარი დაინახა. ამ კარის უკან კი იყო ის, რის გამოც ამდენი ხანი იარა. გრძნობდა, რომ იქ რაღაც დარჩა. იქნებ ტელეფონი, მაშინ სახლში დარეგვა შეძლებდა. მაგრამ ეს სულ სხვა ოთახი იყო. ის მორგში აღმოჩნდა. ოთახის შუაგულში მაგიდა იდგა, მაგიდაზე კი ვიღაც იწვა. ფეხები ისევ თავისით წავიდნენ გვამისკენ. რა ხდება? ვინ არის ეს? მაგიდაზე საკუთარი სხეული დაინახა. რა შანსები აქვს? 50-50-ია. მდგომარეობა ძალიან მძიმეა. ანას ჩვეულებრივი ცხოვრება ჰქონდა. ერთობოდა, სწავლობდა, ჰქონდა დღიური, მას ყველაზე ჩვეულებრივი მშობლები ჰყავდა, მოსიყვარულე დედმამა. ყველაფერი კარგად იყო, შემდეგ კი ის გამოჩნდა. გოგონა მიამბო, რომ პირველად ის პარკში დაინახა, მეგობრებთან ერთობოდა, როდესაც შეამჩნია. უცნობი მათგან შორს იდგა, მაგრამ გოგონა მაინც ხედავდა, რომ ის დაშინებით უყურებდა. ანა მეგობრებსაც უამბო ეს ამბავი, მაგრამ ისინი ვერ ხედავდნენ მოხუცს და უთხრეს, რომ ალბათ გადაიღალა. დრო გადიოდა,
ის კი სულ უფრო და უფრო ხშირად ჩნდებოდა. ყოველდღიურია უახლოვდებოდა. მალე უკვე ყველგან დაყვებოდა. მისი მეგობრებიდან ვერავინ ამჩნევდა მას. მშობლებიც კი ვერაფერს ხედავდნენ. იუბნებოდნენ, რომ ბევრ ფილმს უყურებს, ან უბრალოდ გადაიხალა. ზოგჯერ იმასაც კი ამბობდნენ, რომ ამ ყველაფერს იგონებს. მაგრამ მოხუცი უკვე კლასშიც დაყვებოდა. ეს ყველაფერი გოგონას ძალიან აშინებდა. მას მოდუნება არ შეეძლო. რამდენიმე დღეში სახლში დაინახა, ჭერზე იჯდა და მისი საზარელი სახით პირდაპირ გოგონას უყურებდა. ანა უკვე ფიქრობდა, რომ გიждდებოდა. ცუდად ეცინა და დღითი დღე სუსტდებოდა. მშობლები ძალიან ანერვიულდნენ. გოგონას აშკარად რაღაც სჭირდა და გადაწყვიტეს ექიმთან მისულიყვნენ. იმ ღამით ანა როგორც ჩვეულებრივ დასაძინებლად დაწვა. დედამ მილიცილი უსულა და კარი მიიხურა. გოგონამ გონება დაკარგა. დილით გიგონს საავადმყოფოში მოეგო. მას ფუნდოვნად ახსოვდა მომხდარი. საძოვთან მშობლები და ექიმი იყვნენ. დედა ტიროდა, მამა კი ამშვიდებდა. მიხვდა, რომ რაღაც ძალიან ცუდი მოხდა. მას დიაგნოზი დაუსვეს. ეს კიბო იყო. ყოველდღე ის უფრო და უფრო უახლოვდებოდა როგორც ის მოხუცი. სასწრაფოდ დაიწყეს მკურნალობა. ერთი თვის თავზე კი ექიმმა სასახალო ამბავი ამცნობა. ანალიზები ნორმას უბრუნდებოდა. მკურნალობის შემდეგ რემისია დაიწყო და კიბო დამარცხდა. გოგონას ძალიან გაუმართლა, რომ კიბოს აღმოჩენა შეძლეს მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ შეიძლებოდა რაიმეს გაკეთება. მოხუცი კი სულ უფრო და უფრო იშვიათად ჩნდებოდა. ნახევარ წელში კი სულ გაქრა. გამუდმებით ერთი და იგივე კოშმარი მესეცმრება. თავიდან დიდი ხანი ვერ ვიცინებ. სპეციალურად გვიან წვები, მაგრამ ეს არ მშველის. დაახლოებით ღამის 3 საათზე უკვე ვახერხებ დაძინებას. შემდეგი მგონი ძილის პარალიზი მეწყება. ჩემო თავს ხედავ, მაგრამ ვერ ვექანები. შემდეგი ვხედავ, როგორ შემოდის ის. საშინელი მოხუცი, დიდი საზარელი თვალებით და საზისხარე ხიმილით. თავიდან ის უბრალოდ სიზმრებში ჩნდებოდა. იშვიათად დღისითაც დავინახავდი. ახლა კი ის ყოველთვის მოდის, როცა მცინავს და ფეხის ჭერას იწყებს. ყოველ ღამით ნელ-ნელა ვხედავ, რომ ჩემი ფეხი სულ უფრო და უფრო პატარავდება. მე კი არაფრის გაკეთება არ შემიძლია. კი ვეცხრწნობ, მესმის როგორ ხერხავს ძვალს, მაგრამ ვერ ვექანები. შემდეგ ის რამდენიმე დღით გაქრა, მაგრამ მალევე დაბრუნდა. ის უფრო საშიში გამხდარიყო, ვიდრე აქამდე. ბასრი კბილებით სავსებული ჰქონდა და სისხლივით წითელი თვალები. შემდეგ ხმები ჩემკენ წამოიხვდა ძალიან მეტკინა. ყველაფერი გავაკეთეთ, რაც შეგვეძლო. 7 დღე ვიბრძოდით მის გადასარჩენად. ძვლის კიბო, ფეხის ამპუტაცია მარუშველა. მეტასტაზები ფილტვებშიც აღმოჩნდა.
პირველად შევხვდით მსგავს სწრაფად გავრცელებად სიმსივნეს, ძალიან ვწუხართ. მოდი სახლში წავიდეთ, ისედაც დავაგვიანეთ. მოიცადე, რამდენიმე ფოტოს გადაღება მინდა მიტოვებულ შენობასთან, აქვეა პარკთან. აი შეხედე, ხომ მაგარია, ფოტოები გადავიღოთ და წავიდეთ სახლში. არ მომწონს აქაურობა, სათხარ, ბუ, ხომ არ შეგეშინდა. იდიოტი. ამბობენ, რომ აქ საავადმყოფო იყო 70-იანი წლების დასაწყისში, თუმცა დიდი ხანია აღარ ფუნქციონირებს. 5 წელიწადში დახურეს, მას შემდეგ აქ აღარაფერი ყოფილა. და რატომ, საერთოდ რატომ არ დაანგრიეს? პაციენტები კვდებოდნენ ყოველ დღე. არავის შეეძლო გაგება რაში იყო საქმე. არ ვიცი რატომ არ დაანგრიეს, მაგრამ მართლა სასიშია აქაურობა, ხო? შეხედე რა მაგარი სარკეა, ახალებით გამოიყურება, რამდენი ხნის იქნება უკვე. გადამიღი აქ ფოტო. როგორია აბა? ახლა ამ სავარძელში გადამიღე. მომისმინე, იქნებ უკვე წასვლის დროა. დაიცა, კიდევ რამდენიმე ფოტო და წავედით. კარგი, ეს ბოლოა. აი, რას უწუნებ, წავედით. ფოტოები შეამოწმე, რომ ყველა ნორმალური იყოს. სახლში რომ მივალთ გამოგიგზავნე. ახლა მაჩვენე. ნუ, მგონი ნორმალური ფოტოებია. ეს რა არის? საადაბა. თითქოს ვიღაც შენს უკან. რა არის ეს ჯანდაბა? ადამ? მეგობრები კოცონის წინ ისხდნენ ერთ-ერთ პატარა ქალაქში. ცეცხლი მომაჭადავებლად გიზგიზებდა. ქალაქი იმდენად პატარა იყო, რომ რუკაზე დაახლოებით წერტილის ადგილს იკავებდა. ამიტომ მას იშვიათად სტუმრობდა ვინმე. და უეცრად არაჩვეულებრივი იდეა მოუვიდათ. საშიში ისტორიები მოეყოლათ კოცონთან. გამარჯვებულია ის, ვინც ბოლომდე დარჩება ცეცხლთან. ერთ-ერთი ბიჭუნა შავებში იყო გამოწყობილი, თავზე კაპიშონი ეხურა, ისე რომ სახის მხოლოდ ნახევარი უჩანდა. მან ისტორიის მოყოლა დაიწყო. მაშასე ეს მოხდა 90-იან წლებში. მაშინ, როდესაც კანონი ადამიანებს დიდად არაშინებდათ, პოლიციელები ძირითადად ხელს ჩაიქნევდნენ ხოლმე ამა თუ იმ საქმეზე. იმ დროს ყველაფერი ნაკლებად განვითარებული იყო. სწორედ მაშინ აგორდა ჭორი ერთ-ერთ გიჟ მეცნიერზე. მასზე ბევრ რამეს ყვებოდნენ. ერთნი ამბობდნენ, რომ ის ოდესღაც საიდუმლო ლაბორატორიაში მუშაობდა. მოგვიანებით კი შეიშალა და სამსახური მიატოვა. გაქრა და სადღაც აქ ამ ტყეში დაიმალა. მიწისქვეშ ამალავი და პატარა ლაბორატორია მოაწყო. ქალაქში მხოლოდ ღამით თუ გამოდიოდა. დანარჩენები კი ამბობდნენ, რომ ის არც არასდროს ყოფილა მეცნიერი. ის თავიდანვე აქ, ამ ქალაქში ცხოვრობდა. ქირურგი იყო. ერთხელ მან ერთი გოგონას გადარჩენა ვერ მოახერხა. ის დაიღუპა. მამამისი კი გადაირია და ქირურგს ბრალი დასდო მისი შვილის მკვლელობაში. მან ძლიერად სცემა ექიმი და როცა დაასრულა მიაძახა. ეს დასასრული არ არის, ამით ყველაფერი არ დასრულებულა. ექიმს ერთი ძაღლი ჰყავდა. ის ძალიან უყვარდა,
შლატალაგებული ვერ იყო, მაგრამ ოქროს ხელები ჰქონდა და აი პირველად ვერ შეძლო ადამიანის გადარჩენა. მისთვის ეს ძალიან მძიმე დარტყმა იყო, მაგრამ სამსახური მაინც გააგრძელა. შემთხვევიდან მალევე გარდაცვლილი გოგონას მამამ შური იწია. ექიმის ძაღლი მოკლა და დაანაწევრა. თავი კი ლურსმნით პატრონის კარს მიაჭედა. მამაკაცი მალევე დაიჭირეს. ქირურგმა კი სამსახური მიატოვა და ქალაქიდან გადაიკარგა. და საერთოდ ამ მეცნიერზე ძალიან ბევრი ლეგენდაა, მაგრამ ყველა ერთ რამეზე თანხმდება. ის ღამღამობით გამოდიოდა ქალაქში, თავს უმწეოდ ასახებდა და ხალხს სთხოვდა სახლამდე მიეცილებინათ, ხოლო როგორც კი რომელიმე ბნელ კუთხეს მიუახლოვდებოდა, თავში ბლაგვ საგანს ურტყამდა და თავის ლაბორატორიაში მიათრევდა. მაგრამ ეს ყველაზე საშინელება არ არის. ყველაზე საშინელება ის არის, რასაც ის ამის შემდეგ აკეთებდა. მსხვერპლს დიდი რაოდენობით ცილის წამალს უკეთებდა და სანამ ეძინათ სხვადასხვა ცხოველების ორგანოებსა და კიდურებს უნერგავდა მათ. ვიღაცას ძაღლის ხმის იოგებს აკერებდა, ვიღაცას ხელებისა და ფეხების ნაცვლად ძაღლის თათებს და ასე შემდეგ. ერთ-ერთს კი ხურის დინგი მიაკერა სახეზე. ამბობენ, რომ იქ სადაც ექსპერიმენტებს ატარებდა, დაახლოებით 60-მდე ცხოველის ნარჩენი იპოვეს, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. იქ 15-მდე ახალგაზრდას მიაგნეს კალიაში გამომწყვდეულებს. ყველა მათგანს ოპერაცია უკვე გაკეთებული ჰქონდა. სარდაფში კი ტომრები იპოვეს, რომლებიც სავსე იყო ადამიანის სხეულის ნაწილებით. თვითონ ქირურგს კი ვერსად მიაგნეს. ამბობენ, რომ ის დღესაც თავისუფლად დადის, ასე ირნებს თავის შინაურ ცხოველებს და ცდილობს იპოვოს ახლები. არავინ არ იცის, რატომ აკეთებდა ამას. ბიჭუნამ თავისი მონაყოლი დაასრულა, გაიღიმა და ცეცხლისგან ცოტა შორს გამოიწია. უეცრად მის სურგს უკან რაღაც გამოვარდა, ადამიანის ტანითა და ხურის თავით. სამი ბიჭუნა წამოხდა და გაიქცა. ამ დროს ამ არსებამ ხურის ნიღაბი ჩამოიხსნა. ეს მათი მეგობარი აღმოჩნდა. ის დაინტერესდა, თუ ვინ მოიგონა ეს ისტორია. ისტორიის ავტორმა განაცხადა, რომ მას ეს ამბავი ბაბუამისმა მოუყვა. ერთ დღეს სახლში მთვრალი დაბრუნდა და მაშინ გადაუშალა გული. მსხვერპლების რაოდენობა, რა თქმა უნდა, გააზვიადა, მაგრამ მაინც დაახლოებით 10-მდე მაინც იყვნენ. მოხუცი ამბობდა, რომ მეცნიერი ვერ იპოვეს და ამის შემდეგ ეს ლეგენდა გავრცელდა. თუმცა სრულიად შესაძლებელი იყო, რომ მას ეს ყველაფერი უბრალოდ გამოეგონებინა. ყველანი გაჩუმდნენ და ცეცხლს მიაშტერდნენ. ღამის ტყის ხმები ამ ისტორიას განსაკუთრებულ ელფერს სცემდა. მალე ყველანი სახლისკენ გაეშურნენ. ყველას ერთი გზა ჰქონდა ტომასის გარდა. ის სხვა მხარეს წავიდა. ქალაქის ბნელ ქუჩებში მიდიოდა და იმ ისტორიაზე ფიქრობდა, რამაც ძალიან შეაშინა. უეცრად ვიღაცის ხმა მოესმა, ხმა, რომელიც მას ეძახდა. ბიჭუნა დამეხმარე. ტომასი ფიქრის გარეშე გაიქცა, მაგრამ რამდენიმე წუთში შეჩერდა. იქნებ დახმარება მართლა სჭირდება ვინმეს, იქნებ მკვდება ვინმე. ფიქრობდა და სინდისი არასვენებდა. ის ხმა ისეთი საცოდავი იყო, ისეთი უმწეო. რამდენიმე წუთი გაუმძლევლად იდგა. შემდეგ გრძელი ჯოხი აიღო და იქითკენ წავიდა, საიდანაც ხმა ისმოდა. ეი შენ, დამეხმარე გთხოვ. ფანარი ჩართო და იქითკენ გაეშურა, საიდანაც ხმა ისმოდა. თან ჯოხი ჰქონდა მომარჯვებული. რამდენიმე მეტრში დაინახა ნაცემი ადამიანი, რომელიც ძირს ეგდო. ეი, როგორ ხართ? მტკივა, ყველაფერი მტკივა. სიარული შეგიძლიათ, ხომ არაფერი მოიტეხეთ? არა, ცვლები მგონი მთელია, მაგრამ დახმარების გარეშე სიარული არ შემიძლია. გარეგნულად 50 წლამდე იქნებოდა. სუსტი სხეული და ჭაღარა თმა ამაზე მიუთითებდა. ბიჭუნამ წამოაყენა და სასწრაფოს გამოძახება შესთავაზა, მაგრამ მან უარი განაცხადა. უთხრა, რომ აქვე ახლოს ცხოვრობდა. ბიჭუნამ გადაწყვიტა სახლამდე მიეცილებინა. ისევ საშიში ისტორია გაახსენდა და ეჭვები ძალიან აწუხებდა, მაგრამ მამაკაც შეხედა და ეს ფიქრები მალევე დაივიწყა. აი აქ ეს მოსახვევი და შემდეგ მარჯვნივ.
ტომასმა იმ გზით წაიყვანა, საიდაც მამაკაცმა მიუთითა, მაგრამ დაინახა, რომ შემდეგი მოსახვევის ბოლოს ჩიხია. ის იყო უნდა ეკითხა ამის შესახებ, რომ მამაკაცმა თავი კედელს ძლიერად მიარყმევინა. ყველაფერი ბინდში გაეხვია. ტომასი გონს რომელიღაც ნესტიან შენობაში მოეგო. თავი და წელი ძალიან აწუხებდა. ყბა კი ისე სკიოდა, გეგონებოდათ ჩაქუჩით ჰქონდა ჩამთვრეული. უეცრად ბიჭუნა მიგრძნო, რომ რაღაც უცნაურად დგას, თითქოს ძალიან დაბალია. შემდეგ მიხვდა, რომ მას ფეხზე წამოდგომა არ შეუძლია. ალბათ თავში ძლიერად ჩაარტყეს. ბიჭუნა ადგა და წინ წავიდა. გაუკვირდა, მაგრამ 4 ფეხზე საკმაოდ ათვლად დადიოდა. პირდაპირ სარკე დაინახა. სარკეში კი რაღაც საშინელება. რაღაც, რაც 4 ფეხზე იდგა და წაგრძელებული ცხვირით საკუთარ თავს უყურებდა. შიშისგან შეხდა და უნდა დაეყვირა, მაგრამ მისი პირიდან ძაღლის ყეფა გაისმა. უეცრად კარი გაიღო და ის მამაკაცი შემოვიდა. ხელში ძაღლის საჭმელი ეჭირა. შუქია ანთო და ნათურა მკრთალად გაანათა შენობა. ამ სარდაფში რამდენიმე სხვა ბავშვიც იყო, სხვადასხვა ცხოველის ნაწილებით. ისევე როგორც ტომასი, ისხდნენ წყნარად და თავიან თულუფას უყურებდნენ, თუ როდის დაუყრიდა პატრონის საჭმელს. მაშაზე, საჭმელი მიირთვით, მეგობრებო, საჭმელი მიირთვით. ექიმო, მოგდები ხო? 1000-ჯერ გამიგონია ეს კითხვა, მაგრამ ამაზე პასუხის გაცემა საავადმყოფოში დიდხნიანი სამუშაო გამოცდილების მიუხედავად ძალიან ძნელი იყო. რა თქმა უნდა, არა, ცოტაც მოითმინე, მოვატყუე მე. ახალგაზრდა ბიჭი საშინელ ავტოკატასტროფაში მოხვდა. რა თქმა უნდა, ვცდილობდით მის გადარჩენას, მაგრამ შანსები ძალიან ცოტა ჰქონდა. სასწაული იყო, რომ საერთოდ გონს სიყვარული სისხლდარგა, მაგრამ 10 წელი ამ საქმიანობით ვიყავი დაკავებული და უკვე აღარაფერი მიკვირდა. სანამ ჩვენ ხელებს ვისუფთავებდით, ანესთეზიოლოგის საქმე შეუდგა. ოპერაციას თემი ატარებდა. ის მძიმე ტრავმების სპეციალისტი იყო. მე კი უნდა დავხმარებოდი, მისი ასისტენტი ვიყავი. ოპერაციის დაწყებამდე ერთმანეთს იმედგაცრუებულებმა შევხედეთ და საქმე შეუდეგით. ახალგაზრდა ბიჭს შანსიც კი არ ჰქონდა, რომ ოპერაცია გადაეტანა. იმის მიუხედავად, რომ წარმატების არ გჯეროდა, მაინც ყველაფერი გავაკეთეთ, რაც შეგვეძლო, მაგრამ 9 საათში უკვე გულმა უნდღუნა. უცნაური იყო, რომ საერთოდ ცოცხალი აღმოჩნდა საოპერაციო მაგიდაზე. დემი სიკვდილის დრო დააფიქსირა და პალატიდან გავიდა. ცხედრის მომზადება შეუდეგით მორგში გადასაგზავნად. ბიჭუნა ალბათ 15 წელზე მეტის არ იქნებოდა. როგორც მივხვდი, ახლახან სწავლობდა ავტომანქანის ტარებას. პირველად დაჯდა საჭესთან და ხრამში გადავარდა ძალიან დიდი სისწრაფით. მამამისი ადგილზევე დაიღუპა. ნემსი ავიღე, რათა ჭრილობა შემეკერა, მაგრამ როგორც კი ის კანს შეეხო, ბიჭუნა მკვეთრად გაეკანა. ნემსი მოვაშორე და გაოცებული ვფიქრობდი, რა შეეძლო გამოეწვია სიკვდილის შემდგომი სპაზმი. შემდეგ პაციენტმა თვალები გაახილა, პირი გააღო და არა ამ ქვეყნიური ყვირილი აღმოხდა. შიშისგან უკან დავიხიე და ძირს დავეცი. დამხმარეებს დავუძახე და მთელი გუნდი საოპერაციოში დაბრუნდა. ყველა შოკში იყო ამ ყველაფრის დანახვისას. მკვდარი ბიჭუნა ყვიროდა საოპერაციო მაგიდაზე. ხერხემალი გადამტვეული ჰქონდა. გაგანება არ შეეძლო, მხოლოდ ყვიროდა. ანესთეზიოლოგი მის დაცინებას ცდილობდა, სანამ ჩვენ სასიცოცხლო ფუნქციებს ვამოწმებდით. ბიჭუნას გული არ უცემდა. იმის და მიუხედავად, რომ ყველაფერი საპირისპიროზე მეტყველებდა, გაოცებულები ვიყავით. ის მკვდარი უნდა ყოფილიყო. გულის მასაჟის კეთება დავიწყე. მის ამუშავებას ვცდილობდი. მესმოდა ნეკნების ხმა, რომლებიც იმტვრეოდნენ ჩემი დაწოლისას. ბიჭის ყვირილი კი უფრო ყველას მოგაგონებდათ, რადგან მას ჰაერის ჩასუნთქვა აღარ შეეძლო. ამ დროს ანესთეზიოლოგმა დაიყვირა, რომ ბიჭი არ ეთიშებოდა. უკვე მეორე დოზა შეყავდა დამაცინებლეს. რა თქმა უნდა, თუ გული არ მუშაობს, სისხლიც არ მოძრაობს ძარღვებში, რომ წამალმა იმოქმედოს. დაახლოებით 1 საათი გავიდა, მაგრამ არაფერი იცვლებოდა. ვერაფერს გავხდით. ამ დროს მთავარი ექიმი ჩაერია საქმეში და გვიბრძანა შევჩერებულიყავით. ამ სიტუაციაში ჩვენ უფრო ვავნებდით პაციენტს, ვიდრე ვეხმარებოდით. ბიჭუნა კი ისევ გონზე იყო. უეცრად ხმა მოიღო. რა ხდება? რა მჭირს? არავის არ გაუწია პასუხი. არავის შეეძლო მოეძებნა შესაბამისი სიტყვები იმ საშინელებისთვის, რასაც ვხედავდით. უმეტესობა ოთახიდან გავიდა. აღარ შეეძლოთ ამ ყველაფრის ატანა. რა ქვია?
გადავწყვიტე მეკითხა. მართალია მისი სახელი უკვე ვიცოდი საკუთებიდან, მაგრამ მინდოდა სხვა რამეზე გადამეტანა მისი ყურადღება. ტომას მილერი. დასამშვიდებლად ღრმად ჩავისუნთქე. ავტოკატასტროფაში მოხვდი ტომას. მან ერგლუმი მოიხედა. უკვე ხვდებოდა სადაც იმყოფებოდა. თავის წამოწევას ცადა, მაგრამ ჯანდაბა ხერხემლის ტრავმის გამო გაქანება არ შეეძლო. გაქანება არ შემიძლია, ვერ ვინძრევი. ახლოს მივედი, ისე რომ ჩემი დანახვა შეძლებოდა. ტომას, შენი გული გაჩერდა. თავარმა ქირურგმა დემი მხელი მომკიდა მხარზე და ჩამჩურჩულა, რომ საოპერაციო იზოლაციაში უნდა მოგვექცია. ის რაც აქ ხდება, უკვე ცდებოდა ჩვენი გაგების საზღვრებს და თანაც ეს შეიძლებოდა გადამდებით აღმოჩენილიყო. ის საოპერაციოშივე მდგარ ტელეფონს მივარდა. ტომასი ცრემლს იკავებდა. მამას რა ჭირს? კითხა დიდი გაჭირვებით. მისმა კითხვამ გამაოგნა. ახლახანს უთხარი რომ გული გაუჩერდა, ანუ იდეაში მკვდარია, მაგრამ მაინც მამამისის ბედი ანაღლებს. ძალიან მწუხარ ტომას, ის შეჯახებისას დაიხუპა. და მე რა მჭირს? მე მოვკვდები ხო? რა უნდა მეპასუხა ასეთ სიტუაციაში წარმოდგენა არ მქონდა, ასე რომ უბრალოდ გადავწყვიტე დამემშვიდებინა. მე არ მიგადოვებ, შენთან ვიქნები ბოლომდე. ამ დროისთვის უკვე მთავარმა ექიმმა შეძლო საოპერაციო იზოლირება და დაავადებათა კონტროლის სააგენტოსაც შეატყობინა ამ შემთხვევის შესახებ. აღარაფერი დაგვრჩენოდა, მხოლოდ უნდა დაგვეცადა და გველოცა, რომ თუ ეს რაღაც დაავადება იყო, გადამდები მაინც არ ყოფილიყო. თუ ეს ასე იქნებოდა, მე ყველა შემთხვევაში უკვე შეყრილი მექნებოდა ეს სცენი, ასე რომ გადავწყვიტე მშტარიყავი ტომასთან, იმ იმედით, რომ იქნებ რაიმე უკეთესობისკენ შეცვლილიყო. მისი კიდურების შემოწმებას შევუდექი და ვკითხე, გრძნობ რამეს? არაფერს, მაგრამ ძალიან მტკივა. ყველაფერი ძალიან მტკივა შიგნიდან. სად გტკივა კონკრეტულად? ყველგან გააკეთეთ რამე გთხოვთ. ტომას ფენდანოლი გავუკეთე, მაგრამ უშაკულის გარეშე, რომლის საშუალებითაც წამალი სისხლში გაიფანტებოდა, დიდი იმედი არ მქონდა. მისი ყურადღების სხვა რამეზე გადატანის მიზნით სხვადასხვა კითხვების დასმა დაუწყე, მის ინტერესებზე, ოჯახზე და ასე შემდეგ. საათი-საათს მისდევდა, ჩვენ კი ისევ ვისხედით და ველოდებოდით, როდის გვეტყოდა ვინმე რა უნდა გავეკეთებინა. დაავადების გავრცელების ასაცილებლად მთელი საავადმყოფო იზოლაციაში მოამწყვდიეს. ბოლოს როგორც იქნა მოვიდნენ დაავადებათა კონტროლიდან, სპეციალური კოსტიუმებით საოპერაციო ოთახიდან ზედმეტი ინვენტარი გაიტანეს, ისე რომ ტომასი ოდნავ კომფორტულად მაინც ყოფილიყო. დანარჩენებს კი უთხრეს, რომ საავადმყოფოში დარჩენილიყვნენ, სანამ ყველაფერს მოაგვარებდნენ. გადავწყვიტე ტომასთან დავრჩენილიყავი. არავინ არ უნდა იდანჯებოდეს მარტო, მით უმეტეს როცა უცნობი ადამიანები ათასგვარ ნემსებს გარჭობენ და სხვადასხვა ანალიზებს გიღებენ. ერთადერთი მიზეზი, რის გამოც დარჩენის უფლება მომცეს, ეს იყო რომ ბიჭუნა ჩემი დანახვისას ასე თუ ისე მშვიდად იყო. ბოლოს როგორღაც გადავიტანეთ ის ღამე, მას შემდეგ რაც ყველა პროცედურა დამთავრდა, ძილი არ მინდოდა, ხოლო ტომასი ალბათ ძილს ვერასდროს შეძლებდა. თვალებზე რაღაც მჭირს, გვერდებზე ყველაფერი ბუნდოვნად ჩანს. ისეთი უცნაური გრძნობაა. ექიმო, მე ვერაფერს ხედავ. მისი თვალები შევამოწმე პატარა ფანრით, გუგებს შუქს რეაქცია არ ჰქონდათ. მის თვალებს დავაკვირდი, უკვე ფერი ძირეოდა. ეს იყო ერთ-ერთი ნიშანი იმისა, რომ სხეულმა გახრწნა დაიწყო. დიახ, ტომასის სხეულმა გახრწნა დაიწყო. ტომასი ძალიან თამამი ბიჭი იყო, მაგრამ მისი მოთმინებაც უკვე იწურებოდა, როგორც ჩვენი ყველასი იმ საოპერაციო ოთახში. მასთან საუბარი გავაგრძელე, მაგრამ ბიჭუნას სხეულმა გახრწნა დაიწყო. ეს კი ნიშნავდა იმას, რომ ის მალე ყველა გრძნობის ორგანოს დაკარგავდა და თანამდროს კომზე იქნებოდა. ჩვენ გავაგრძელეთ საუბარი. ტომასი პასუხს მცემდა, უფრო და უფრო ხმამაღლა, თითქოს საკუთარი თავის აღარ ესმოდა. თავიდან მას მენა გაუუარეს და რამდენიმე წუთში კი საერთოდ დაკარგა სმენის საშუალება. ვერაფრით მოვასწარი და ვხმარებოდი. იქედან გამომდინარე, რომ ახალგაზრდა დაბრუნავდა და დაყრუდა, მასთან ურთიერთობა უკვე აღარ შეგვეძლო. რაც არ უნდა გამეკეთებინა, უკვე აღარ შემეძლო დამემშვიდებინა მომაკვდავი ბიჭუნა. დაავადებათა კონტროლის თანამშრომლებმა კი პალატიდან გამიყვანეს, როგორც უკვე უსარგებლო. ტომასი ჩემი წასვლის შემდეგაც აგრძელებდა ყვირილს ტკივილისგან და გაურკვევლობისგან.
ყოველ წამს მისი სხეული ჭამდა საკუთარ თავს, ჩვენ კი არაფრის გაკეთება არ შეგვეძლო, რომ ტკივილი შეგვემსუბუქებინა. გამთენიისას უკვე ყვირილი შეწყვიტა. საოპერაციო ოთახში შევაღწიე იმის მიუხედავად, რომ დაავადება და კონტროლის თანამშრომლები წინააღმდეგნი იყვნენ. თომასის სხეული 1000 გვარ სადენში იყო გახლართული. მისი გული უკვე დიდი ხანი აღარ მუშაობდა, შედეგად გახსნა კუნთოვანმა ქსოვილმაც დაიწყო. ის იმიტომ კი არ გაჩვენდა, რომ აღარ სტკიოდა, არამედ იმიტომ, რომ მან დაკარგა ყვირილის საშუალება, მხოლოდ მისი ტვინი გამუშაობდა. ერთ-ერთმა აგენტმა მოითხოვა, რომ გავსულიყავი საოპერაციო პალატიდან. მეორე დაემორჩილა და ოთახიდან გამიყვანა, მაგრამ ჩემთან დარჩა, რათა სიტუაცია აეხსნა. არ ინერვიულოთ, ეს ყველაფერი გადამდები არ არის. კარანტინს წუთი-წუთზე მოვხსნით და ტომასი რაბედიელის მას. ის გონზეა, თუმცა სუნთქვის ფუნქციაც კი აღარა აქვს. მასთან კონტაქტის ყველანაირი გზა დავკარგეთ. გავვოცდი, ტომასი ჯერ კიდევ ცოცხალი იყო, დაბრმავებული, დაყრუებული, დამუნჯებული, განწირული მარტო ტანჯვისთვის. კიდევ რამდენი ხანი იწვალებს ასე? ეს გახდება ცნობილი, როცა მას ჩვენთან გადავიყვანთ სპეციალურ დაწესებულებაში. სანამ კიდევ რამე სიტყვა და მთავარი აგენტი გამოვიდა და მოითხოვა, რომ საუბარი შეგვეწყვიტა, მათ ტომასი ჰერმეტული კაფსულით გამოიყვანეს პალატიდან, რათა ის კოშმარი, რაც ჩვენ საოპერაციოში დატრიალდა, არავის შეემჩნია. კარანტინის მოხსნის შემდეგ პირდაპირ სახლისაკენ გავეშურე და განცხადება დავწერე სამსახურიდან გათავისუფლებაზე. დაავადებათა კონტროლში კარგი ახლობელი მყავდა, მაგრამ როცა ვცადე გამირკვია თუ რა ბედი ეწია ტომასს, მან არაფერი იცოდა. დაახლოებით ერთ თვეში ჩემს კარს ადვოკატი და რამდენიმე თანამშრომელი მოადგა. ეს ყველაფერი სამედიცინო საიდუმლოს დაცვას ეხებოდა. ადვოკატი დაღლილად გამოიყურებოდა, ისე თითქოს ჩემამდე იგივე პროცედურა ბევრ სხვასთან გაიარა. მან თხოვა ხელი მომეწერა დოკუმენტებზე და აღარასდროს გამეხსენებინა მომხდარი. წინააღმდეგ შემთხვევაში სამედიცინო ლიცენზიას ჩამომართმევდნენ. თითქოს ეს მან აღლებდა. უკვე ყელში მქონდა ამოსული ეს სამსახური. ერთ-ერთმა აგენტმა ვაქცინა გამიკეთა. მითხრა, რომ ტომასის დაავადება გადამდები იყო, მაგრამ ის მხოლოდ სიკვდილის შემდეგ ვლინდებოდა. მან ამიხსნა, რომ ამ ვირუსით დაავადებულია დედამიწის მოსახლეობის ნახევარი. ის ტვინს აქტიურად ინახავს სიკვდილიდან რამდენიმე დღის შემდეგაც კი. ტომასის შემთხვევა განსაკუთრებული იმით იყო, რომ ტვინის გარდა მას ცოტა ხნით სხვა ფუნქციებით შეუნარჩუნდა. სწორედ ამიტომ შეეძლო ჩვენთან საუბარი. შრატი არ იყო ამ დაავადების წამალი. ის გამიკეთეს, რადგან მე თვითონ არ გამევრცელებინა ეს დაავადება, მაგრამ სიკვდილის შემდეგ დაახლოებით იგივე მელის, რაც ტომასს დაემართა, მხოლოდ ის ხადამრჩენია, რომ იმედი მქონდეს, რომ როცა ეს მოხდება, ვინმე იქნება ჩემ გვერდით.